დავბრუნდეთ საქართველოს. საქართველოს დელეგაციის ვიზიტი ჩინეთში დღეს ოფიციალურად დაიწყო. უმრავლესობის ლიდერი და საქართველოს ჩინეთის მთავრობის მეგობრობის ჯგუფის ხელმძღვანელი დავით საგანელიძე სინძიანის პროვინციის დედაქალაქის გუბერნატორს შეხვდა. საგანელიძის გარდა დელეგაციაში საქართველოს ეკონომიკის, სოფლის მეურნეობისა და კულტურის მინისტრების მოადგილეები, ტურიზმის ადმინისტრაციის წარმომადგენლები და ბიზნესმენები არიან. შეხვედრაზე საუბარი ორ ქვეყანას შორის ურთიერთობებს გარდა ინვესტიციებსაც შეეხო. David Saganelidze-ის განცხადებით, განსაკუთრებული დაინტერესებაა საქართველოს სოფლის მეურნეობის სექტორის მიმართ. ჩინეთში სექტემბერში საქართველოს პრემიერ-მინისტრის ვიზიტია დაგეგმილი, ხოლო ოქტომბერში ჩინეთიდან დელეგაცია უკვე საქართველოს ეწვევა. განსაკუთრებულად ხაზი გაუსვეს ორ სექტორს, ესაა სოფლის მეურნეობა და ბუნებრივი, ეს არის გარკვეული გაგრძელება იმ ვიზიტისა, რომელიც სულ ცოტა ხნის წინ ჩინეთის სოფლის მეურნეობის მინისტრის ვიზიტის დროს ჩამოყალიბდა. ისინი ამიმართულებით გეგმავენ ძალიან სერიოზული ჯგუფის გამოშვებას საქართველოში და რამოდენიმე მიმართულებით სხვადასხვა ბიზნესის განვითარებას ერთობლივ საქართველოში. უკვე დაწყებულია კონკრეტული პროექტების, ერთობლივი პროექტების განხორციელება სოფლის მეურნეობაში. ჩვენ აღვნიშნეთ, რომ ჩინური ინვესტიციის ფარგლებში უკვე მარნეულის მუნიციპალიტეტში დაიწყო ერთობლივი სასათბურე მეურნეობების შენება და ეს არის მხოლოდ პირველი ნაბიჯი იმ დიდი თანამშრომლობის, რომელიც ჩინეთის სახელმწიფო სახალხო რესპუბლიკასთან იგეგმება.